უფასო ტელემაყურებლებო, სატელევიზიო გადაცემა გახლავთ კანონი და სამართალი. Მე მისი ავტორი და წამყვანი ვარ თემურ მონიევა. Ხოლო მოწვეული სტუმარი გახლავთ და თანაწამყვანი პროფესორი საქართველოს კრიმინოლოგიის აკადემიის აკადემიკოსი, მე შესომა დაუშვილი აკადემიის წევრი, აკადემიკოსი ბატონ მიხეილ მამრიაშვილი. გადაცემის თემა იქნება გამოძიების როლი ქვეყნის განვლილ ცხოვრებაში და ადამიანები, რომლებიც ამ საქმეს თავდადებით ემსახურებოდნენ. Როგორც წინა გადაცემის დროს აღნიშნეთ, საგამოძიებო სამართალი, როგორც სახელმძღვანელო, ადრე არ არსებობდა და მისი შექმნის საოცრება დღის წესრიგში დააყენა არაერთმა ფაქტორმა, რომლის შესახებაც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. Და ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ამ წიგნის შექმნისა ისიც იყო, რომ ქართული საგამოძიებო კორპუსი გადაჭარბებით არ იქნება ნათქვამი თუ ვიტყვი, რომ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული იყო მთელს იმდროინდელ საბჭოთა კავშირში და ორიოდე სიტყვით, რომ არ ვისაუბროთ იმ ადამიანებზე, რომლებიც ქმნიდნენ ამ ავტორიტეტს, არაფრით არ იქნებოდა განათლებული. შესაბამისად, როდესაც შეიქმნა საგამოძიებო სამართალი, როგორც სახელმძღვანელო, ჩვენ იქ სპეციალური ადგილი გვერდები დაუთმეთ გამოძიებლებს, მათ ღვაწლს შეძლებს და გვარად, თუმცა ბუნებრივია, რომ ყველა მათგანი ამ წიგნში ღესხმოხდებოდა, ზოგიერთი მათგანი გავიხსენეთ, თქვათ, იმ წიგნის დაწერის შემდეგ და დღეს მათზეც გვექნება საუბარი. Da, რა თქმა უნდა, თუ კიდე ვინმე გამოგჩა მათ წინაშე, ზოგი შეიძლება გარდაცვლილის იყოს, მათი ხსოვნის, ანუ მათი ოჯახების წინაშე, მოდის ვიხდით და შევეცდებით, რომ მომავალში ეს ნაკლიც გამოასწოროთ. Ახლა კი მინდა, რომ სიტყვა გადმოგცე ბატონო მიხეილ, თუმცა მანამდე დიდი სიამოვნებით აღნიშნავ, რომ გამოძიების სფეროში მოღვაწე არაერთი თაობის და ეროვნების გამოძიებელმა თავისი სათქმელი სიტყვა თქვა. Და მე არ მინდა ნამდვილად ისევ, როგორც ჩვენ თაობის ადამიანებს, რომ ეს ადამიანები მოიხსენიოს მავანმა ჩარიცხილების თიკუნი დავარქვა, თუ გინდა ძამად, რამე თუ ამ ადამიანებს, ისევ როგორც საქართველოში მცხოვრებ სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს, თავიანთი დიდი წვლილი აქვს შეტანილი ქვეყნის აღმშენებლობის საქმეში. შეიძლება ყველაფერი ისე ვერ გამოდიოდა, როგორც საჭირო იყო, როგორც ჩვენ ფიქრობდით, ამას არაერთი გარემოება უშლიდა ხელს, მაგრამ იმის ხმა, რომ 80% ჩარეცხილი იყო და არაკეთებდა გული თავის საქმეს, ეს ნამდვილად არ იქნებოდა სწორი. აქედან გამომდინარე, მე გადმოგცემთ სიტყვას და იქნებ გავიხსენოთ ზოგიერთი მათგანი და მათ შესახებ ორიოდე სიტყვით. კი ბატონო. უთხრათ საზოგადოებას და შევახსენოთ თუნდაც მათი ოჯახის წევრებს. აი, სიამოვნებით აღნიშნავ, რომ გამოძიების სფეროში მოღვაწე არაერთი თაობის და ეროვნების გამოძიებელმა, რომლებსაც ჰქონდათ სირთულეები, ზეწოლა, ყოფითი პრობლემები, მაინც არ უღალატეს თავიანთ პროფესიას და თავის წვლილი შეიტანეს გამოძიების განვითარებაში. კიდევ ვიმეორებ, მე მინდა, რომ ყველა მათგანი ვახსენო, მაგრამ სამწუხაროდ ამის შესაძლებლობა და ამის უბრალოდ არ აქვს. გარდა ამისა მინდა გითხრათ ბატონო თემური, რომ ჩვენ ახლა საუბრობთ ისეთ თემაზე, რომელიც საგამოძიებო სამართალში, სახელმძღვანელოში არაა. ახლა მე შესაძლებლობის დაგვარად, როგორც ვითხარით, ჩამოთვლი იმ ადამიანებს, რომლებმაც მართლაც სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები არიან, რომლებმაც წვლილი შეიტანეს გამოძიების შემდგომ განვითარებაში. უპირველეს ყოვლისა მინდა აღნიშნო ბატონი მიხეილ მიშა ქურთაძე. Ну, ამაზე შეიძლება მთელი საათები ლაპარაკო ამ პიროვნებაზე. ის იყო იურიდიულ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, ბრწყინვალე გამომძიებელი და ბედნიერად რაც ჩემ თავს, რომ მასთან მომიწია მუშაობა დაახლოებით 4-5 წელი,
როდესაც იყო ჯერ ქალაქის პროკურორის პირველი მოადგილე, შემდეგ ქალაქის პროკურორი. ის იყო სიტყვის პატრონი და ღვაწლის დამფასებელი. Пара მაგალითს გეტყვი, ძალიან მოკლედ უნდა თქვა, იმიტომ რომ ძალიან ბევრია სასაუბრო. Მუშაობდი ქალაქის პროკურორის უფროს თანაშემწედ, მაშინ ქალაქის პროკურორი იყო მიშა კურდაძე, შემოვიდა და მითხრა: „ნიშა, რა გინდაო ესო? გადმოდიო გამოძიებლად.“ Ну იმავე დღეს, რა თქმა უნდა, იმწუთიერად კი ბატონო დავთანხმდი, ორ დღეში დაიწერა ბრძანება, ვიმუშაო, ნუ მუშაობდი გამოძიებლად, ვიზები თუ საქმეებს. დაარიყო გასული ბატონოსთან ერთი წელიც და მის ახალთან მითხრა: „მიშა, გაიზარდა საგამოძიებო ნაწილი, გამოძიებლები და აგერ მოითხოვოთ, რომ შენ სამდეობა განსაკუთრებული მნიშვნელობა საქმე და გამოძიებლის გადაკეთდეს საგამოძიებო ნაწილის უფროსის მოადგილედ და დავინიშნე პირველი საგამოძიებო ნაწილის უფროსის მოადგილე.“ აი ეს არის დაფასება, ეს ღვაწლის დაფასება. მეც მინდა ორივე სიტყვა თქვა, როცა მე მუშაობა დავიწყე, ჩემი პირველი პროკურორი რუსავში იყო ბატონი მიშა მეხელ ქოკაძე და სწორედ ის უზომოდ შეყვარებული გამოძიებაზე და ბრწყინვალე გამოძიებელი, კარგი ორგანიზატორი. ხო, ეხლა მარტო ის რა თქმის, რომ იმ დროინდა საბჭოთა კავშირში სადაც 300 მილიონამდე ადამიანი ცხოვრობდა და რამდენი ათასი გამოძიებელი იყო და სამრეკლო დარგის მუშაკი, მიშა იყო მეორე პიროვნება, რომელსაც მოქმედ პროკურორის რანგში დაიცვა იურიდიულ მეცნიერებათა დოქტორის სამეცნიერო ხარისხი. Ну, ეს უნიკალური პიროვნება იყო ყველანაირად და მეც მახსოვს, განთავისუფლდა რუსთავის პროკურატურაში თანაშემწის შტატი და მე მეგონა რომ ნიშა წარმოადგენდა იყო. მან არ წარმოადგინა. Და მე როცა მე შემოწყო ეთქობა რომ განაცხადდი, მან მითხრა: „მე მინდა რომ შენ გამოძიებლად გაიზარდო, თორე თანაშემწეობას ყველა შეძლებსო, გამიგეთი, ეს ტექნიკური დარგის მუშაკია ხო მითხრა და მართლაც მე არასოდეს არ მინანია და დღემდე მიმაჩნია რომ მიუხედავად რეგალიებისა, თანამდებობებისა, რასაც მივაქციე, მე დავრჩი გამოძიებლად.“ და ჩვენ შეძლების აგვარად იმითაც გამოვხატეთ მიზნამი პატივისცემა, ჩვენ მიხედავთ როცა შეიქმნა საპროკურორო სამართალი, ეს მიუძღვენეთ მის ხსოვნას, ისე რომ ეს პიროვნება ნამდვილად იმსახურებდა და იმსახურებს იმას, რომ ახსოვდეს საზოგადოებას, ერთადერთი პროკურორია, მე მგონი, საქართველოს სიამდვილეში, რომელსაც ბიუსტი გუდგას, ხო? კი, კი, კი. ეს პიროვნება, ნომაზე ქვემოთაც გვექნება საუბარი, იგი თავის საყვარელ საქმეს და პროფესიას შეეწირა. ასეთი ადამიანები ჩვენ სამწუხაროდ იმისთვის, რომ ადამიანები დაიხოს და მყავს და საბედნიეროდ არიან ადამიანები, რომლებსაც ისე უყვარდათ, რომ თავიანთ სოციალს კი შესილეს, თავიანთ პროფესიას და ამით ნათელი მაგალითი მოგცეს. რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი შეიძლება საუბარი, ალბათ მე კიდევ ვისაუბრებთ ბატონ მიშაზე, ბრწყინვალე პიროვნებაზე. აღნიშნავ ასევე ვენედი ბენიცეს. ეხლა ვენედი ბენიცეს მე შევხვდი მხოლოდ და მხოლოდ ორჯერ მქონდა შეხება. ერთი როდესაც ის იყო გენერალურ პროკურატურაში, მაშინ და რაღაც საქმესთან დაკავშირებით, ერთგულობის საქმესთან დაკავშირებით უნდა გამეგზლებია საგამოძიებო ვადა. საგამოძიებო ნაწილის უფროს მოადგილე იყო თუ არა? არა, რაღაც ორგანიზებული დანაშაულის, აი ესეთი ორგანიზებული დანაშაულის ძინავდა ბრძოლის სამართლის უფროსი, ხო? აი მაშინ ისეთი, აი როდესაც მოახსენე ეს საქმე, მაშინ ვიყავი განსაკუთრებული მნიშვნელობის საქმე და გამოძიებელი და როდესაც მოახსენე ისეთი ჭპიანური, ისეთი კვალიფიკაცია და ასე შემდეგ, ისეთი რჩევები მომცა რომ აგერ გამომადგა და ზუსტად ისე წარმართე საქმე სასამართლოში, როგორც ბატონმა ვენედი მირჩია. მეორე შეხვედრა იყო, როდესაც ერთი ძალიან რთული საქმე გამოვიწია მე, მკვლელობის საქმე იყო ბატონოთემ და ექვსი კაცი იყო დაპატიმრებული ამ საქმეზე. Ну, გამოვიწია და ნახე რომ ეს ექვსივე უთანაშალო იყო, ყველა გავათავისუფლე პატიმრობიდან და აცილების წესით ეს საქმე წავიდა წარიმართა შემდეგ პოლიციის მუშაკების მიმართ, წარიმართა რუსავის პროკურატურაში და მაშინ გადამიხადა მადლობა დამირეკა და მადლობა გადამიხადა რომ აი ესეთი პრინციპული იყავი. აი ხო, ბატონი ვენედი ბენიძე, სამე დიდი ხნის ურთიერთობა მეგობრობა მაგავშირებს. ცოტაზე კი გამენაცხენდა ბოლო ხანებში ჩალეში უკრავის არაფერი. ვენედი ბენიძე არის კაცი აი ამ სიტყვის საუკეთესო გაგებით, გამოძიების დიდოსტატი,
ნამდვილად მისი ნაწერი მართლაც რომ იკითხება და შესანიშნავად შეუძლია აზრების გადმოცემა და რაც მთავარია მას შეუძლია მრავალსვლიანი ისეთი გათვლების გაკეთება რომელიც წარადგენა საქმესაც და ასეც იყო ყოველთვის. Ხლა ბადონი ვენედი გარდა იმისა რომ იგი ძალიან კარგი პრაქტიკოსი იყო არის შესანიშნავი მეცნიერი დაიცვა ხარისხი არის სამართლის აღიარებული დოქტორი არაერთი ნაშრომის ავტორი მოღვაწეობს ძირითადად თავარსკილად სახელმწიფო უნივერსიტეტში და მე გული მწყება იმაზე რომ ვენიცის ცოდნა და გამოცდილება პრაქტიკაში ისე არაა დღეს გამოყენებული როგორც იგი იმსახურებს და როგორც ეს ჩვენ ქვეყანას ჭირდება არადა წაადგენდა წაადგენდა ნამდვილად შემდეგი რეზო რევასკიფიანი ნუ ეს მეგობრო იყო რომ მეტყვია გროსმაისტერი გამოცდილების იმ პერიოდში როდესაც მე მუშაობდი პროკურატურაში და გამოძიებლად იყო მუშაობდა საგამოძიებო სამართლოს უფროსად. ხო და საგამოძიებო სამართლოს უფროსად და ნუ ახლა ძალიან ძალიან ნიჭიერი და ძალიან ძლიერი როგორც პროკურორი და როგორც პიროვნება. ისე თეატრალიზებული და მის გამახსოვს მე ერთხელ ესე იგი დაიწყო ქალებთან ურთიერთობაზე რაღაცა ესე ცინფორცა უკვე და ქალები რომ შემოესრენ მე ისე გადააკეთა ეს ნათქვამი და გამოვიდა ფაქტობრივად აი დამენანა რომ მაშინ ჩამწერი არსებობდა რომ ჩაგვეწერა და პირდაპირ გადაგვეტანა პულსელზე იქნებოდა ცხინვალე მოთხრობა ასე ვთქვათ კი ძალიან ძალიან და რამეჭი ძალიან ხშირი ურთიერთობა მქონდა მასთან ეხლა საქმეებს რო ვიცეთ ხშირად ისმენ და ხოლმე საქმეებს. რა შეეხება ილია დავარაშვილს? მოდით ბატონ რეზოზე კიდევ მინდა გითხრათ. ეს იყო საგამოძიებო სამართლოს უფროსი შემდეგ იყო ამიერკავკასიის ტრანსპორტის პროკურორი. ხო, მასში შედიოდა სომხეთის და ეს გრინსა და იყო საქართველოს გენერალური პროკურორის პირველი მოადგილე. და გარდა ამისა მე ერთი რა მინდა გითხრათ, როდესაც დასავლეთ საქართველოში იყოფებოდა საგამოძიებო ჯგუფი ეს სამოქალაქო ომის პერიოდია და საჯარო სასწავლელიც არ იყო ელემენტარულად და იქ საგამოძიებო ჯგუფის წევრებს ფაქტობრივად ხანდახან აი ჩაიროდა გველი ემისი შაქარიც არის არასეულდა და ბორი არისო იქვე გვერდით ბინაში ცხოვრობდა დაგვიძახებდა აგვიყვანდა თავისთან თავისი ხელი წაგვისვამდა ყურზე არაც და თაფს თავის ოჯახში მოხერხია და აი თაფ ფუტკრისგან გიგებულ თაფს და ასე გვეფერებოდა და კიდევ ერთი მახსოვს აუცარი ამბავი ადამიანური თვისება საიდანა ჩანს ახალი წელი მოდიოდა და თბილისში ვაპირებდი დაბრუნებას ამ დროს როცა ჩამოვედი მაშინ სანაპის პროკურატურაში ვიმყოფებოდით და ერთმანეთთან წამოსულიყავით ბატონი ვენედი იყო ბენიძე იყო დავით დათო კაპანაძე ხო მე და კრიფიანი თავისავად წამოსულიყავით თბილისში და დაქვა ერთი დაკავებული ქალბატონი ახლა გვარს არ ვიწყვი შვილები ახლა დაკავებული ეს ქალბატონისთვის იყო პომიდორები და რაღაცები ესროდა შევარდაზე რო ჩავიდა და მიიღე და გამოიდეს თავი და პატიმ მოიყო ახლა იქ ხოლიგნობის ნიშნები აშკარად იყო გამოკვეთილი და მეც არ ვიცოდი თუ ამდენი შვილები ყავდა თურმე შვიდი შვილი ყოლია ქალბატონი უფროსი იყო 16 წლის და ყველაზე პატარა ხელი ყავდა სახელში აყვანით ხო და ითხოვდნენ რას საახალწლოდ დედასთან შეხვედრას ქუთაისში იყო პატიმრობაში და რომ მეტანა რაღაც გადაეცათ ხო ესენი ვინ არიან ოთ ეფიანი მე ვთქარი ასე მეთქი შვილები ყოფილან ეს პატარაც მისი შვილიაო ვთქარი კი მეთქი და მე ახლა როგორ წავიდე თბილისში და ჩემ შვილი შვილებს როგორ მოვიფერო როცა ამისი დედა ციხეში შეუცოდოთ ამფეთი ღონძიება მომზადე დადგენილება დაგრუნდი მომზადე დადგენილება პირადი თავდებობით უნდა შესულიყო თქვა საბადო მაგრამ ადამიანი არ აღმოჩნდა ისეთი რომელიც თავდება და უდგებოდა და მიგეთ აი ესეთ სიტუაცია შეიძლება იმიტომ რომ კიდევ მიგდება მაგრამ მე რასაც არ ვიცი თუ არ გააგზელებს კი ამას მოყარა რომ ნახა ახლა რომ დადგენილება მე გამოვიდანე მან მითხრა შენ ახალგაზრდა კაცი ხარო და ხვალზაცი შეიძლება ეს ვინმე შენ საწინამდე გოდი გამოიყენებ და ნუ იზამ ამასო თუ ჩემზე დიდი ვაშკაცი ხარო ჩემი გვარი გეთახეთ და მოიტანეო დადგენილება ახვეთე ღონძიების შესწვის შესახებ მე გავჯიურდი მაშინ ასე გავაკეთოთ დადგენილება შენი სახელით გამოიტანე მაგრამ რომ ვამტკიცე ეს თავზე წავმძვარე აი ხლა გამხელვაზე იფიქრა მე ქუთაისში წამოვედით დეისაძე იყო ციხის უფროსის უფროსი მაშინ თუ მოადგილე და მას ხოვა
რომ აი ამ პიროვნებისთვის სამხრეთ კონსტიტუციაში უცვლიდით, რომ ტრანსპორტი მაშინ არ იყო, რომ ეს ქალი ჩაიყვანათ სენაში და თავის ოჯახში მიიყვანათ. ახლა ეს თითქოს ელემენტარულია, მაგრამ ის არის, რაც უნდა ახასიათებდეს ეს ადამიანს, საოცრად დიდ პროფესიონალს, დიდ იურისტს, არაერთი გახაურებული საქმის გამოძიებას და ეს მინდა, რომ საზოგადოება მიცოდეს. ძალიან ეხლა ილია დავარაშვილი, იცით, ეხლა მე რომ რესპუბლიკის პროკურატურაში პრაქტიკაზე გავდიოდი, აი მაშინ გავიცანი ილია დავარაშვილი, ეს იყო ბრწყინვალე გამომძიებელი. ეხლა სიმართლე რომ გითხრა, მე ვიცოდი და ბევრმა მიამბო მის მიერ გამოძიებული საქმეები და უკვე ჩამოყალიბებული პიროვნება იყო და სხვა შორის მუშაობდა მაშინ საგამოძიებო ნაწილის უფროსის მოადგილე თუ არ ვწდები დავარაშვილი. თუ უფროსი იყო თუ მოვალეობა სასურდა 5 წელს განმავლობაში. მე მასთან ერთად მომიწია მუშაობა, ჩემი უფროსი იყო 5 წელი იყო. ძალიან ისეთი პიროვნება, ძალიან ძლიერი. მას ჰქონდა ასეთი ჟურნალი, აბსოლუტურად ცოდომარტი ჟურნალს ვეძახოთ, აბსოლუტურად ყველაფერი ჰქონდა აღნიშნული და იცოდა. მე მათიანე იყო პრაქტიკულად რა საქმეები შემოდიოდა როგორ და რაც ყველაზე მთავარი, თავისუფლებას გაძლევდა მუშაობის პერიოდში. აი ეს არის მთავარი. აი ეს იყო, ის თავის აზრს არ მოგახვევდა. გამიგეთ? ის გეუბნებოდა, ეს ორია ერთხელ მიშევედი და ახალგაზრდა ვიყავი. დამწყები ძალიან ახალგაზრდა ვიყავი საგამოძიებო ნაწილში და ჩემ პოზიცია უთხარი, მე მიმაჩნია რომ ეს ასეა. შეიძლება ასეც იყოს რაღაცა. მე ლამოვედი ორი დღის მერე შემეცვალა აზრი რაღაცა, გამიგეთ? ეგრევე ასე იყოს. აი ეს ისტორია უმითხრა, მე მესამე ასე გამიშთა და კი მაგრამ რომელი აქედან 2 მეთქი და ვთქვი რომ გამოძიებელი ხარო, გამოძიებელი ხარ, გამიგეთ? შეიძლება ის რომ იცვლი, თქვა არ ვაკადრა ახლა, ესე იცვლი არა ხარ, შენ დაღვინებული გამოძიებელი და იმიტომ მოგდის, ესო ისგი არ ვაკადრა, მაგრამ საქმის მასალებით რას გინდება, იმას უნდა მოერგოს გამოძიებელი და გამოძიება არ უნდა მოარგოს შენს მაგათიეთ ჟარგონისთვის პახონდრიებს. აი ეს იყო ისე გასვამი და რა თქმა უნდა ტიმერი ვარ მე რა ესეთ ხალხთან მიწევ და მუშაობა და საქმიანობა. ეხლა გიორგი ჟორააკლაძე, ეს იყო ბრწყინვალე გამოძიებელი და ბედნიერი ვარ რომ მას არ მომიწია მეგობრობა, როდესაც ის იყო ჩუმურეთის რაიონის პროკურორი. ის ბრწყინვალე იურისტი, ბრწყინვალე გამომძიებელი და თვითოული მისი საუბარი გამომძიებაზე, ხო, ეს იყო სკოლა, რომელიც ყველა გროსმაისტერი იყო გამომძიებაზე. ხო, მე მინდა გითხრა დავამატო, ასე მე მქონდა ბედნიერება, როცა განსაკუთრებული შოლა საფრთხე გამომძიებელი გავხდი, ზორა იქ დაფდა მე. ეს იყო უკვე საბჭოთა კავშირში აღიარებული განსაკუთრებული გამომძიებელი, რომელსაც არაერთი მნიშვნელოვანი საქმე გამოიძია და მე როგორც მახსოვს, იდგა საკითხი მისი საკავშირო პროკურატურაში გადაყვანის შესახებ და გენერლის თანამდებობა ლოდებოდა, მაგრამ ის არ წავიდა და ერთი ასეთი მომენტი მახსოვს, როდესაც ახალგაზრდა იურისტები ვიყავით და სტაჟირებას გავდიოდით, გახსოვს თვეში ერთხელ იყო შეკრებები იყო და გვახვედრებდნენ აი ამ ღონისძიების ფარგლებში ცნობილ გამომძიებლებს და ჟორა იყო ერთ-ერთი მომხსენებელი, აფხული იყო, მახსოვს, ფორმა აცვია, ეტყობა წინარდეს სოდა დალია და ახლა მას ძალიან არ უნდა ლექციები დამბები, მაგრამ რაკნას ანგარიშებს და გაუწიოს მოთხოვნებს და მას ეკითხება ერთ-ერთი ჩვენი კოლეგა. რა განსხვავება არის იგი გამომძიებელსა და ვაჟნიაკს შორის? ვაჟნიაკი ეს არის სლედაღოდელ პასობა ვაჟნიმდელამ განსაკუთრებული შოლის საქმეთა გამომძიებელი და ჟორა სწავლობს ახსნას. აი ამ კატეგორიის საქმეს იძიებს ასე-ასე შვება, ისე შვება და ბოლოს უკვე დაიღალა, მაინც ეტყობა არ გამოდის გამომძიებელს და თქვა ასეთი რამ. ლობიო ხო იცით? გიო ჩვენ ვთხარით. ლობიო არსებობსო ჩვეულებრივად ამოკმაზული და ნიგზითო შეკმაზული, გამიგეთ? ერთი ძვირფასია, მეორე ჩვეულებრივი, მაგრამ ლობიო მაინც ლობიო. ასე რომ დაიფას სახელი. ხო, გარდაცვლილია და პატივი მივაგოთ მისოვნას მე თანაათოს. მე საგანათოს, ნამდვილად ძალიან კარგი პიროვნება. ალექსანდრე ალიკო კოხალაშვილი. ეხლა სიმართლე რომ გითხრა, ამ პიროვნებასთან ისეთი შეხება არ ქონია, მაგრამ მე ვიცი რომ ის იყო ძალიან ძალიან ძლიერი და ჭკვიანი იურისტი.
Carol Combinatis, director, Imbros. Da, Stalinul lui premia conda Mihailului, dar noi bine, mai am pironeles. Nu, anul imisclam, da, da, uharoda, ce nu imisclam, agram, iset, ce-am zis, ok, trebuie să-i spun, da, ha, da, ha, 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 იყო სამხარეო მთავარი სამართველოს უფროსი და დღეს თუ სამხარეო პოლიციის შენობა დგას სამეგროში და ის ერთ-ერთი გამორჩეული შენობა ეს ალეკო კუხალაშვილის სამსახურება. სამწუხაროდ ესე ტრაგიკულად დაიღუპა ჩვენი ერთი შეხედვით თითქოს და უმნიშვნელო ოპერაცია გაიგეთა და ნარკოზიდან ვერ გამოვიდა. ნათერში დაცვა. არსე ნაჭებია. Așa ნაჭებია ეს ეს ველი თაობის იურისტია მე ვიცი აი ველი თაობის იურისტების და გადმოცემით რომ კარგი გამომძებელი ყოფილა და ამდენად იგი ჩვენ წიგში მოხდა და ჩვენს გვინდოდა კიდევ ერთხელ შეგვეხსენებინა საზოგადოებისთვის რომ ასეთი გამომძებელი არსებობდა და თუ ვინმე კიდევ უფრო მეტად მოიგონებს გაიხსენებს რაღაცები ჩვენ ამაზე ვესალმებით ძალიან კარგი იქნება ეხლა რა შეიძლება მურთას კვინი კაზესთანაც ის ძალიან ახლოს ვიცნობდი ბატონ მურთაძის ის იყო ბრწყინვალე გამომძიებელი შემდეგ ბრწყინვალე პროკურორი სამხედრო პროკურორი სამხედრო პროკურორი შემდეგ რაიონის პროკურორი იყო და ძალიან ისეთი ჭკვიანი დაფიქრებული და ძალიან კარგი იურისტი. სამართლიანი იურისტი. სამართლიანი, აბსოლუტურად და აი ხშირად ქონია ურთიერთობა და ისეთი დარიგებას და ისეთ აგერ რჩევებს მაძლევდა რომ აი გამომადგა შემდგომ ჩემს საქმიანობაში. მე ბენდერი კაცი ვარ, რომ ასეთ ადამიანებთან მიხდებოდა, სულ ცხრა კაცი ვიყავით, განსაკუთრებით მნიშვნელოვან საქმეთა გამომძებელი, ახალ გაზრდა ბიჭი მივედი და აი ამ კოლექტივმა რომ მიმიღო ეს აი ხალხის სამსახურება იქ ვერ იქნებოდი უბრალოდ ცუდი გამიგეთ ისე თქვა მინდა კარგი გამომძებელი ნიშნავდა რომ ადამიანას უნდა დარჩენილიყავი და ამის მაგალითს იძლეოდა მურთას კვინიკაზე და სხვები და ეს ტრაგიკულად გარდაიცვალა საწყალი ოპერაციის შემდგომ და ძალიან საწყენია რომ ძალიან ახალგაზრდა წავიდა ამ ქვეყნიურ ცხოვრებიდან სიამოვნებით მინდა აღნიშნო ოთარ ჯაფარიც ის იყო ჩემი პირველი მასწავლებელი და პატარა მაგალით გეტყვი მე როდესაც ვიყავ მეოთხე კურსზე პრაქტიკას გავდიოდი საქართველოს რაიონის პროკურატურაში და ის იყო რაიონის პროკურორი აი როდესაც უკვე და ძალიან შეუყვარდი და ძალიან რა ვიცი ძალიან ისეთი ახლო ურთიერთობა დაამყარა ჩემთან და როდესაც დაამთავრე მე იურიდიული ფაკულტეტი და გამანაწილეს პროკურატურაში შევიდა რესპუბლიკის პროკურორთან და მოითხოვა რომ მე დავნიშნულიყავი საქართველოს პროკურატურის გამომძიებელს. აი ესეთი პიროვნება ძალიან ბევრი რომ შემიძლია თქვა რომ ის იყო ჩემი პირველი მასწავლებელი თუ გამოძიება ვიცი და ვიცოდია თუ კი რაღაც ნიუანსებში ვერ ყვეოდი ეს იყო ბატონ იოთარ ჯაფარიძის დამსახურება. უკვე ასაკში იგი ცენტრალურ აპარატში გამუშაობდა. კი, აი სწორედ მაშინ დაუახლოვდი მე მას. როგორ იყო, იცით, ხო ადრე მუშაობდა ვაშნიაკად, ნუ. დიახ. განსაკუთრებით შოს აკრავდა. მე დანიშნეს რაიონის პროკურორად და ამის შემდეგ თბილისის პროკურატურაში მუშაობდა გამომძიებლად მთელი სიცოცხლის უკანასკნელი და ბოლოს გენერალურ პროკურატურაში. გენერალურ პროკურატურაში იყო, კი. და მე ერთ სიამოვნება იყო ჩემთვის მასთან ურთიერთობა. მას ჰყავდა ძალიან დიდი სამეგობრო, ნუ საოცარი ადამიანები გავიცანი მე მისი დაზონხვა და გიანის მეშვეობით და მიამაყება რომ ნამდვილად აი ესეთი ადამიანები მუშაობდნენ გამომძიებაში. მეც ამაყება რომ ოთარი ჯაფარიძეს ვიცნობდი და
ის იყო ჩემი პირველი მასწავლებელი. Ну, რა შეეხება ანზორ ხვადაგიანს, ანზორ ხვალაგიანს ვიცნობ დიდი ხნის მანძილზე, სხვა შორის ანზორი მეუბნებოდა, რომ ჩემი მასწავლებელი იყო ოთარი ჯაფარიძე. ოთარი ჯაფარიძე. ანალოგიურად, ოთარი ჯაფარიძემ ყველაფერი დააკეთა, რომ ანზორი გამოძიებაში არ დამავიწყდება. აი, როდესაც საუბრობდი და ოთარ ჯაფარიძეზე ვლაპარაკობდი, აი სიამონებით აღნიშნავდა ხოლმე ანზორი, რომ ოთარ ჯაფარიძე იყო ჩემი მასწავლებელიო და ამ დროს ერთმანეთს ემთხოვოდა ჩვენი გამვლილი ცხოვრება. ასევე ანზორი იყო გასაგრძნობი შემოსაყრელი, ორჯერ მობრუნდა, ჯერ იყო, მერე წავიდა დუშეთის რაიონის პროკურორი იყო, მერე მობრუნდა, მერე იყო მარნეულში ქალაქის პროკურორი და ისევ მობრუნდა. მე მგონი სამჯერ მობრუნდა, ერთადერთი ადამიანი იყო ანზორ ხვადაგიანი, რომელიც აი მე ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ერთ-ერთი მათგანია, რომელიც მართლაც სერიოზული გამოძიებელი იყო. ჩემთვისაც იცით ბატონო თეური, ერთ საქმე გამოვიძიეთ. სამჯერ იყო დაბრუნებული დამატებით გამოძიებაში. ეს დუშეთში, ის კასპში მოხდა ეს დანაშაული. და კიდევ დააბრუნეს მესამედ და მე აცილების წესით შემოვიდა საქართველოს რაიონის პროკურატურაში და გამოვიძიე მე და დადგინდა განაჩენი და მე დაგვიბარეს ცეკაში და გითხრეს, რომ წავით დუშეთში და მოახსენეთ ხალხს, რომ აი რა მოხდა, როგორ ინფორმაცია ჩააბარეთ საზოგადოებას. მაშინ დუშეთის რაიონის პროკურორი იყო ანზორი და ძალიან კარგი ის მახსენდება მასთან ურთიერთობა, მით უმეტეს რომ ჩემი რძლის ბიცაშვილი იყო. ეს მას ბიცაშვილი ხვადაგია. გასაგებია. ხო, თემურიონიანი, თემურიონი ეს არის უნიკალური პიროვნება, როგორც გამომძიებელი. ის იყო ამიერკავკასიის პროკურორი, ტრანსპორტის პროკურორი, შემდეგ ქალაქის თბილისის პროკურორი. ვაჟნიაკი თავის დროზე. ხო და წინვალე გამომძიებელი, წინვალე პიროვნება, რა ვიცი, აბა. მე თბილისის პროკურორს მოადგილე. დიდხანს იყო ერთად მუშაობდი. და ბოლოს, როდესაც ჩვენ შევქმნით არასამთავრობო ორგანიზაცია იუსტიციის მუშაკები სამართლიანი საქართველოსთვის, იქ ვიცე-პრეზიდენტია. და აი ამ ასაკის მიუხედავად, ახლა არც ისე სოლიდური ასაკია, 80 წელს გადაცილება, ხო სოლიდია? მაგრამ იმხელა ინები და შემართები მუშაობდა ბოლოხანებში, ცოტა შეგვიმართა კოვიდის შემდეგ ამ ორგანიზაციის საქმეებმა, მაგრამ თემურ ორიანი არის კაცი, რომელიც ანთებული ლამპარივით იწოდა და იწვის ქვეყნისთვის და ადამიანთან ურთიერთობისთვის. აი ეს კი, რა თქმა უნდა. ეხლა რაც შეეხება გულბად ბესიაშვილი, ეს მუშაობდა გასაკუთრებულ მნიშვნელოვან საქმეს და კასპიდან წავოვიდა კი და აი გავიცანი, როდის იცით, აი როდესაც მე ვიღავი პრაქტიკაზე და აი იმ პერიოდიდან როდესაც გავიცანი, ჩვენი მეგობრობა არ შეწყვეტილა. შემდეგ წავიდა კასპის რაიონის პროკურორად, იქ მუშაობდა და ბრწყინვალე იურისი და ბრწყინვალე გამომძიებელი. მე დავამატებ რას, რომ განსაკუთრებულ შემოგამძიებელი იყო და მას ყოველთვის უყვარდა ყვავილები, ვარდების საოცარიის აქვს, რა ქვია, მის სეზონში რომ ვარდი არ ხარობს ასეთი, სულაც ნელა წარმოსადგენია და რაც ყველას მთავარია, ამოასთან ნიჭი ხეზე ჭრის. კაიგად, აი გარუჩი. ხო, აი საოცრება იყო და თან მე ხმა აქვს უნიკალური. გულბათი რო ლაპარაკო, მერე საქართველოს ლაპარაკო და პროკურატურის მიერ საქართველოს ისმოდა, დიდი ხნის წოცხლებს უმოთ მას. გაიხაროს რა, ვუკითხვა და ჯანმრთელობა. გურამ ქარქაშაძე, ეს ცნობილი პიროვნება, ძალიან მუშაობდა დეპარტამენტის უფროსი იყო, მინისტრის მოადგილეც იყო, გამოძიების დარგში და მინისტრის მოადგილეც ხო და მქონია ურთიერთობა. ერთხელ მეგობრობდა ის ნუცარ კაპრიჩიძესთან მახსოვს და ერთად ნახეთ და ერთად ვისაუბრეთ და კიდევ ერთი მინდა გავიხსენო რა, ერთი მომენტი გურამ ქარქაშაძის. აი როდესაც საპროცესო კოდექსი მუშავდებოდა, ეს იყო 98 და ეს წლები ჩვენ რა თქმა უნდა პროკურატურის პოზიციას იცავდა, რომ პროკურორის როლი უნდა ამაღლებულიყო. რა შეეხება გამომძიებლის, ხო და ჩვენი პოზიცია იყო, მე და ვალერი იოსავას წერილი იყო ესეთი საქართველოს რესპუბლიკაში,
უფლებები ჩამოგვარტვეს, მაინც ჩვენ გვედავებიან ესეთი საკითხებით. ხო და მე ისა რა ქვია იმავე გვერდზე ისა რა ქვია აგე ისა გურამ ქარქაჭაძის წერილი იყო ასეთი გამოძიებელმა ღმერთმა მშვიდობაში მოგახმაროთ. ასეთი გამოძიება. ასეთი გამოძიება და რატომ გურამთან დაკავშირებით მინდა მე იყო რაიონის ხელმძღვანელიც იყო. მე მოხდა იქ რაღაცა რომ მისგან მოითხოვეს რაღაც ისეთი რაც მიუღებელი აღმოჩნდა მისთვის როგორც პიროვნებისთვის და მან ამჯობინა ამ ქვეყანას გაცლოდა კაცური კაცის სახელით. მეცმა და უკიდროსა სუფერი დედალები იმდენი დედალი იმ სიღმეურსეულად ამბავი არ ვიცი მაგრამ ის რაც ვიცი საღმარისი ემისთვის რომ გურამ ქარქაშაც ეხლა ერთი რამ მაყურებელს მინდა უთხრა რომ ჩვენ ნოსტალგია კი არ უყვარს ასულზე ჩვენ უბრალოდ ადამიანებს მინდა გავაგებინოთ რომ ისე არ არის და ყველა ის ადამიანი მართლა ჩარეცხილი წალწაღებული მეკთან მე კორუმპირებული არ ყოფილა ხო აქ ჩვენ შეგრებულად ერთმანეთში არ ვასხოვებთ გამომძიებელია როგორც ბატონი ჟორასი არ იყოს ლობიო მაიზობიო გამომძიებელია იქნება პოლიციაში პროკურატურაში იქნებოდა თუ უშუალოდ სამსახურში. ამიტომაც ეს ხალხი ჩვენ აქ ამ ნიშნის მიხედვით არ შეგვიჩევია. შევარჩიეთ მხოლოდ პროფესიონალური ნიშნის მიხედვით და დრო ისე უმობლად გარბის, მე მგონი ჩვენ ის რაც გვაქვს სათქმელი ბოლომდე ვერ ვიტყვი და შეიძლება კიდე ამ თემაზე გაგზელება მომიწიოს. მე როგორც ვატყო მართლაც ვერ მოვასებთ, იმიტომ რომ ისა აგერ თემურ სახეჩიძე ვიცნობი ძალიან ახლოს კარგად როდესა ის მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტროში გამომძიებლად და რაღაც დამჭირდა იქით იქ საქმესთან დაკავშირებით მაშინ გავიცანით ძალიან თბილად მიიღო ძალიან თბილი ურთიერთობა გონდა და ბრწყინვალე გამომძიებელი ეს ასე ვისტოთ მას როგორც ბრწყინვალე გამომძიებელს და ახლა გურამ გიოშვილი შეიძლება ითქვას თელისაუკუნე ვიცნობდი გურამ გიოშვილი ჯერ კიდევ რომ დაიწყო მუშაობა იქიდან ვიცნობ ის იყო ბრწყინვალე გამომძიებელი მუშაობდა რესპუბლიკის პროკურატურაში განსაკუთრებული გამომძიებელი მე გაუშვეს ხო გაუშვეს რატო ეს იყო 9 აპრილის მოვლენებთან დაკავშირებით ვიღაცას არ მოეწონა მისი პრინციპულობა, რაც მან დააფიქსირა. არა და პრინციპული იყო. პრინციპული პოზიცია იყო და რაც თავარია მართალი და ეროვნული იყო მისი პოზიცია. ახლა თვითონ თუ ეხება სულილი ლაპარაკებს ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ ფაქტი ერთია. აი ეს იყო იგი თავის პრინციპულობას და თავისი ეროვნული ინტერესების დაცვას, ასე ვთქვათ, ემსხვერპა იმ სიტუაციაში, მაგრამ შემდგომში იგი დაბრუნდა ისევ განსაკუთრებით მნიშვნელოვან საქმეთა გამოძიებლად. და მე ერთხელ მინდა გითხრათ, ყველაზე იყო ერთი კატეგორია და ამ საქმეებზე ჩვენ ვისაუბრებთ. მე პიროვნება გაასამართლეს 7 წლით 13 წლის თავისუფლების საქმეთა მიუსაჯეს პედაგოგს და 7 წელი უკვე მოხდილი ჰქონდა. მაგრამ ლორდი ლებანიძის მიერ შექმნილი დოკუმენტის საფუძველზე მან ეჭვი შეიტანა იმაში, რომ ეს შეიძლება ყოფილიყო თქვა ამ დანაშაულის ჩამდენი პირი და ახლა აღმოჩენილი გარემოების გამო დაიწყო ხელახალი მოძიება. ეს მისცეს გურამ გიოშვილს. გურამ გიოშვილმა ეს საქმე ფეხზე დააყენა იმ ბაგებით, რომ პირველმა ჩაატარა საქართველოს სინამდვილეში გენეტიკური ექსპერტიზა იმდროინდელ ლენინგრადში და სანქტ-პეტერბურგში. იქ იყო იუსტინე ჯანელიძის სახელობის სამხედრო საზღვაო აკადემიაში ტარდებოდა ეს ექსპერტიზა და ექსპერტიზის დასხმით კატეგორიულად გამოირიცხა აი ამ პედაგოგის მამობა ამ ბავშვის მოსწავლე ბავშვიდან და ეს იყო. გამიგეთ და დაასრულა რომ ეს შადენილი ჰქონდა, ნუ ახლა არ მინდა მე ვილაპარაკობ ეს ახალი ნიშნებით, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ გიორგი გიოშვილმა აი ეს ფაქტი გამოიძია და კიდევ ერთი მინდა გითხრათ. სამეგრელოში, როდესაც ცნობილი მოვლენები იყო, საგამომძიებო ჯგუფები იქნებოდა და ის იყო ერთ-ერთი ჯგუფის ხელმძღვანელი და მისმა პრინციპულობამ არა ერთი ადამიანი გადაარჩინა იმას, რომ მიცემულიყო სისხლის სამართლის პასუხისგებაში სამშობლოს ღალატის მუხლით. გამიგეთ? იმიტომ რომ და მახსოვს მას ბაბილაშვილ ბატონმა ჯამილე ბაბილაშვილმა დაუჭირა მხარი და სწორი იყო. იმიტომ რომ იქ საუბარზე იყო, იცით? ექსპერიმენტის მომხრეებს ვიღაცებმა ჩაურიცხეს გარკვეული თანხები ორგანიზაციებმა, ხო და დაისვა საკითხი, რომ ყველა ესენი სამშობლოს მოღალატეები არიან. გურამი არ წავიდა მას. ბაბილაშვილმა დაუჭირა მხარი ამაში და მახსოვს ბატონი ჯამილეთის სიტყვები.
istoria Ganges, vinaris martali, ce tu ისინი ხო გამიგეთ ასე დაბელია ის ვიზე ჩვენ ახლა დღეს ლაბარაკობდა ვისი პასუხებაში მიცემა უნდა გარკვეულ ადამიანებს რომელსაც სამშობლოს მოღალატები არიან სამშობლოს მოღალატები კი არა სამშობლოს წელი პატრიოტები შეიძლება აღმოჩნდნენ ქვეყნისთვის აი ეს პოზიცია იჭირა პროკურატორას და მის პროკურორებს რა ჩორის იყო ბატონი გურამ გიოშვილი რათანაც მეგობრობდა მეხარია რომ ასეთი ადამიანი კი კი ასე ადამიანები არსებობდნენ ნამდვილად კარგი ფეხბურთელიც Vici, gata, desfacior, tamașor, uite cum e pe obiț. Ii tamașor, da, sunt ca și cum ești pe obiț, sunt burgeani, sunt ca și tamașor, da. Cum s-a dat mai mult, sunt pe muntele, ca vine, dar pe muntele. Ehla, Ansor, la Subaia, s-a pasat cu procurorii, pentru că nu le procurorii, m-am... Ești ce-mi dești, eu mi-i zrost, doar, m-am de... Ca să pot să-mi zic, doar să ai câte gaunții beli, pentru că nu le gaunții beli, da. Tale, cargi pironi. Tale, cargi pironi, da, scoașoris, man. Da, scoașoris, batonul temur, misi șile birnen, ce mi studente, ori șile, ori ce mi studente, ihoda, nu mi-e mai repetarom. Anzori, abhazeci, da, brunda, ăla se tulbedeci. Rodisat, omi mi-mi nereu, da, mașini, hoigi, abhazetis, autonomii republicis, procurori. Კაცი, რომელიც საფრთხეებს და სხვა რაღაცებს არ უშინდებოდა, არ უშინდება. დღემდე კარგად არის მე როგორც ვიცი და კი არა, კარგად არის. დაახლოებით 1 4 5 თვის წინათ ნახე. მე მგონი ყველაზე უფრო დიდი ჯილდოების მატარებელია, მას აქვს არამხოლოდ ღირსების ორდენი, როგორც მე ვიცი, არამედ საბრძოლო ორდენიც კი აქვს. Am მიღებული ვახტანგ გორგასლის სახელობის ორდენი, ამით ყველაფერია ნათქვამი. Თამას ჭუმბურიძე, ნუ მე ვიცი რომ თამას ჭუმბურიძე მუშაობდა თვარზე იმერეთის ოლქის საგამომცემლო საქმეთა საგამომცემლო წელს უფროსი იყო იმერეთ ჯერ იმერეთის გამომცემელი იყო იმერეთ ქუთაისში. Მერე იყო ქუთაისი არა, მერე იყო საოლქო პროკურორი იმერეთის. იმერეთის კი. ხო, მერე საგამომცემლო ნაწილის უფროსად გამოიყვანეს რესპუბლიკის პროკურატურაში და ბოლოს იმდენ იქნა მოინდომა ისე იმერეთში დაბრუნება და ბოლოს საქმიანობდა როგორც ვიცი რაიონული პროკურორის თანაშემწის თანამდებობაზე. ეს ჩემი კურსელი იყო. კურსელი იყო. Ძალიან ცუდა ტრაგიკულად დამთავრდა მის სიცოცხლე ახალგაზრდა ადამიანი გარდაიცვალა და რაც ყველაზე მთავარი ერთი რამ მინდა გითხრათ აი არსებობს ასეთი თქვა ქირურგი ღვთისგან ღმერთისგან ხო არის აი რუსულად რო თქვა ქირურგ ათ მოგა აი ასეთი რამ შეიძლება დათქმულიყო თამაშ ჭუმბურიძეს ეს იყო გამომძიებელი ღმერთისგან გამიგეთ დაბადებული ამისთვის მას სხვა სამსახური მათ შორის პოპულარული თანამდებობა ვერ წარმოედგინა. აი მე ერთად მუშაობდი ერთ პერიოდში მე წალდოს პოპულარულს მოადგენე ვიყავი ეს მუშაობდა მაშინ საგამომცემლო განყოფილების უფროსად ქუთაისის პროკურატურაში და იყო შემთხვევები ახლა ქუთაისი და წალდობო ტერიტორიულად ყეს ერთმანეთთან დახარ ხო და მახსოვს ერთ-ერთ მაღალმთიან სოფელში ავედით ყოლობა იყო 5-6 კილომეტრი ვიარეთ ფეხი თოვში რომ მივედით უკვე იქ მე დავხვდა საგამომცემლო ჯგუფი ქუთაისიდან თამაზის მეთაურობით და თამაზი ის იქით არ ამოსულა და მან ხოიცოდა რა უნდა გაიკეთებინა და ეს მასალა მიუხედავად იმისა რომ ის ტერიტორია არისო მან ეს ყველაფერი გამზადებული დამახვედრა და ფაქტობრივად მე დამჭირდა მხოლოდ ხელის მოწერა და ზოგიერთი ფორმალობის შესრულება იმ შემთხვევაში ამით მინდა ხაზი გაუსვა იმას თუ რაოდენ სავის საქმეზე შეყვარებული ადამიანები იყვნენ და სამწუხაროა ის რომ არ არის ისა რა შეეხება ახლა ელდარ თოფჩიევი მე როდესაც დავიწყე მუშაობა კალინის რაიონში ელდარ თოფჩიევი და ოთარ ნიკოლაიშვილი მუშაობდნენ გამომცემლებლად იქ ახალი დაწყებული ჰქონდათ იმათაც მუშაობა ჩვენი მეგობრობა გაგრძელდა ის შემდგომ გადაყვანილი იქნა გენერალურ პროკურატურაში მუშაობდა განსაკუთრებულ მნიშვნელობას აქვედა გამომცემლებლად მერე საგამოცდილო ნაწილის უფროსის მოადგილეს მუშაობდა ელდარი, იყო ბწკინვალე გამომცემელი. ზონის პროკურორიც იყო. ზონის პროკურორიც იყო. ხოდა ბწკინვალე გამომცემელი და ერთ პერიოდში მე ფორმსები სასამართლოში თარჯიმანიც იყო. მან ბწკინვალეც იცოდა, ქართული ხო იცოდა და იცოდა, აზერბაიჯანულს ვაფერდა, რუსულიც იცოდა, ბწკინვალეც იცოდა. შესანიშნავი გამომცემელი იყო ელდარი.
Nu, asta n-a spus megoblop, Otar Nicolaișvili. Otar Nicolaișvili. Otar Nicolaișvili. Faptul misi, rogoți ca un zil, s-a cunoscut, dar n-a zugat, dar s-a obținut centralul la comitet. Schwaciori, mers fi hau mașini de aparibuli, Martale, ce ca și gaua ca și mașini, informația, magram, șemtec, otarim, otaris, mușau, bagaj. Mușau, bagaj, zugat, des, imtoro, matra, si, o să funcționeze rom, ca zugat, eu am otarico. Nu, acela, când droși, grupe, 600 de lei, mai greu, e tot orcan să gândești, e mai visau vreo? Acela, David, tatăl Cinciolava, nu, tatăl Cinciolava, e negovari ceni, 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 nu, mere, rugul suicidului, a avocatul, s-a avocatul speroșia. Am văzut perioada și iar arșeul cum i-a nebivărta, utersoba arama, s-ai dahlo, uiterti, alba, terti, roa, șuidi, roa, s-a dat în ahe, volos. Facebook-ul i-a nu utertot, da, mă harem să-l cargatarista, cargatul de iposim, te rog. Nu s-au șmijor, bijor, ațotonia, trebuie să le cauți pe veli. Da, Ის moment citor, tânărga, tu al magratel, tânăda magratel, la bine dau aflaș. David, David era gării, o să, ce să înșteam pirone, vedem ce. Xoda, magratel mi se, da, es cali rușe mobi da. Jora mai este, mi-a zodă, es magratel da ușcă, și ni cali îți moșcă clavi va, calva ta roda, dame, și dame, ușcă da, calva, ușcă, și la rafi, și la, și la, și la, ho, din calma gaisina da, aset am torda izbe, ce vreau că mi-l izgareșe. Gheorghe Ghia Havuliani, da, cartea mi s-a mi-a obișnuit. Ai zis, ok, Ghia Havuliani, ca să putem și eu să fie dacă un zebel. Da, mere, da, job dovda, mașini roboți maxov, sabat eu niște ordine, da, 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 Saul Filiptar, ești co? Da, uite, pe scenoale, pe jumătate. Da, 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 Saul Filiptar, șemdegi co? Raionul procurorului Sabutalos, Talian și Jurtetă, vom condada, Talian, Talian, Țilieri, ca un țepelit, da, Cuiani juristi. Odi tâhla, e fi ori tuat gine, tuat. Da, mere, dem gonit cu este bartuit. Ce va cere, ce va cere, va avut zile pe Tamasulava, așa ele bari. Au ce va tu dai. Tamasulava, e si ho, cerchi de caunțe pe Ichidan Vicnoti, șemtec, s-a cam uțiu pe departamentul sub prosi gahta, da, Zalian Zlieri, Gaunce, transportul procuratorul așa și eu. Zalian Zlieri, da, Zalian Cuiani, juristi, da. Ca Cahelebuli, Megreli, Marduli, da. Anatolii Mușiașvili, nu, e ca ce mi curselia, ce mi cucelia, nema să Zalian pe urșe mi se dea visau pro, da, scoate șoris. Carte izola, exit, sadzbali, cargaun, zibeli, gov, Horvatia, și asta s-a plăcut. Da, divi sportsmeni. Divi sportsmeni. Tarve și iho, Europis, Europis, campioni, Spartagia, divi campioni,
Da, rusăvșii da iți comand mușeau, bă, da, mastan gaviare me sa zarmă o practică. Ai echi da-mi stăvă din... Da, zarmă uite gine, tecla, vițină, rogurt cufelie, rogurt sportsmeni, rogurt spirone, pa cata sa... Mere bizne și man, ta visat mele si tkva tkva. Jat kma. Zarmă te buri bizne. Jat kma. Ano, dici eri kaci, ca muzie bășe, dici eri knebo da, sportci zda, spa mi vartule. A șem de gocea parulava... Gocea parulava se vila parokot, da? Mere mă goni. Gocea parulava, ეს მარტივი ლელი გახლავთ, დღესაც მუშაობს პროკურატურის სისტემაში. გენერალ პროკურატურაში. ძალიან კარგი სტუდენტი იყო სწავლის პერიოდში, მე მუშაობდა იგი ჩემთან განსაკუთრებით მუშაობდა საქმეთა გამომძიებლები ვიყავით ეს პერიოდში. მე სამეგრელოში როცა წავედით, ისი ჩვენთან იყო საგამომძიებო განყოფილებას ხელმძღვანელობდა. მე დაბრუნდა თბილისში. Შესანიშნავი გამომძიებელი იყო ყოველთვის და კარგი მეოჯახია და კარგი მეუღლე და შესანიშნავი შვილები ყავს და სასიამოვნოა იმის აღმოჩენა რომ ის ალბათ ერთ-ერთი იმ უკანასკნელ მოკითხულია რომელიც ჩვენ დროს ჯერ კიდევ მოღვაწეობდა და ჯერ კიდევ დარჩენილია. კარგია, კარგია დარჩენილია რა და მოდით ამით ჩვენი დრო ამოიწურა. Სასაუბრო კიდევ ბევრი გვაქვს. ძალიან ბევრი. ნახოთ, ამოხმაურებებს ვიღაცები მოგვეწყიან კიდევ ახალ-ახალ გვარსახელებს და თუ ჩვენ საზოგადოების ყურადღებას არ გადავყლით ამ ადამიანებზე საუბრით, მე მგონი არ უნდა გადავყალოთ, იმიტომ რომ არც გადაიღლებიან, იმიტომ რომ ამ ადამიანების შესახებ აუცილებელია იცოდნენ. Ისე არ გამიგოთ, რომ თითქოს ყველაფერი კარგი იყო პროკურატურაში და გამოძიებაში, ყავდა ადამიანები, რომლებიც ვერ ასრულებდნენ თავიანთ მოვალეობას, მაგრამ მე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ ასეთი ადამიანებისგან თვითონ კოლექტივები ეს პროკურატურა იქნებოდა, შენაგან საქმეთა თუ უშუალოდ სამსახური თვითონ ეთავისუფლდებოდნენ უმეტეს შემთხვევაში. დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რატომ მიხეილ ამ კარგი მოგონებებისთვის, ამ ადამიანებისთვის დაგვრჩა ბევრი და იმედი მაქვს რომ მომავალში ჩვენ ამ თემაზე კიდევ დავაგრძელებთ ჩვენ მომავალს ჩაგდებს. დიდი მადლობა საზოგადოებას და მაყურებელს ყურადღებისთვის. ამ პათოსით გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებით. მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ.